ვის მიერ უნდა განისაზღვროს ნარკოპოლიტიკა ექსპერტების მიერ თუ პოლიტიკოსების? ხო, ესეც ისეთი საკითხი არის, რაზეც როგორ ვთქვა, მარტივი არის ძალიან პასუხი, რომ ექსპერტები უნდა განსაზღვრავდნენ, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ქვეყნის როგორ ვთქვა, პოლიტიკურ პასუხისმგებლობას პოლიტიკოსები აგებენ რაღაც საკითხებზე და იქიდან გამომდინარე, რომ ნარკოპოლიტიკა დაკავშირებული არის ძალიან ბევრ სტერეოტიპთან ხშირად, რაღაც რაციონალურ განსჯაზე მეტად ემოციებთან და ასე შემდეგ, ხშირად პოლიტიკოსები თავადვე არიან ხოლმე ტყვეები არასწორი, არამეცნიერული, არაექსპერტული გადაწყვეტილებების და აზრების და უფრო მეტად პრობლემა მაშინ არის, როდესაც თვითონ პოლიტიკოსებივე აწარმოებენ ამ არამეცნიერულ შეხედულებებს და წარმოდგენებს ნარკოპოლიტიკაზე თუ ნებისმიერ სხვა საკითხზე. ჩვენ ახლა ზუსტად მაგის მომსწრეები ვართ, როცა აბსოლუტურად პოპულისტურად, აბსოლუტურად სამეცნიერო აზრისგან დაშორებით ხდება ერთის მხრივ ნარკოპოლიტიკის აი ამ სადამსჯელო მექანიზმების ფორმირება და მეორეს მხრივ საუბარი იგივე იძულებით მკურნალობაზე, რომელიც ასევე ის რიტორიკა, რომელიც ჩვენ გვესმოდა დეპუტატებისგან, ძალიან დაშორებული არის სამეცნიერო.